100 მილიონი ლარი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა კორონავირუსთან ბრძოლის ფონდში გადარიცხა, ისევ მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრშია. ქველმოქმედების შესახებ ამჯერად გერმანულენოვანი გამოცემა ფერ ეკონომიკს იწერს. სარედაქციო სტატიაში ნათქვამია, რომ პანდემიის პერიოდში რამდენიმე მილიარდერი გამოჩნდა, მათ შორის კი ლიდერობს საქართველოდან ბიძინა ივანიშვილი, რომელიც პუბლიკაციის მიხედვით ყველაზე დიდი შემომწირველია. სტატიაში აღნიშნულია, რომ მან ვირუსთან ბრძოლის ფონდში გადარიცხა 30 მილიონი ამერიკული დოლარი, რაც მისი ქვეყნის, ანუ საქართველოს 3.9 მილიონიან მოსახლეობაზე გადაანგარიშებით ერთ კაცზე გამოყოფილ 7.51 დოლარს შეადგენს. გამოცემა ყურადღებას ამახვილებს ბიძინა ივანიშვილის საქმიანობაზეც და წერს, რომ მრავალი ათწლეულის განმავლობაში ის მხარს უჭერს საქართველოს სახელმწიფოსა და სახელმწიფო ინსტიტუციების თავის ქველმოქმედებით. გარდა ამისა, მას უდიდესი წვლილი მიუძღვის ქართული კულტურული იდენტობის დაცვის საქმეში. რა თქმა უნდა, არც COVID პანდემიასთან ბრძოლა არ არის გამონაკლისი, აღწერს გამოცემა საერთო საფრთხის წინაშე ბიძინა ივანიშვილმა კიდევ ერთხელ აჩვენა თავისი მხარდაჭერა თანამოქალაქეებს, ქართველ ხალხს, ნათქვამია სტატიაში. ბევრი 6-7 ციფრიანი დახმარების თანხა იქნა გამოყოფილი, რომელიც მრავალმა ცნობილმა ფილანთროპმა გაიღო. თუმცა ერთი ადამიანი განსაკუთრებით გამორჩეულია მათი რიცხვიდან. პირველ რიგში კი იმიტომ, რომ მისი სახელი შედარებით უცნობია დანარჩენი მსოფლიოსათვის. ის არის დღეს ყველაზე დიდი თანხის შემწირველი, თუ თანხას გადავითვლით ერთ სულ მოსახლეზე. ბიძინა ივანიშვილი ქართველი ბიზნესმენია, რომელიც 2012-დან 2013 წლამდე ამ ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი იყო. ის მოექცა ახალი ცხრილის სათავეში, ვინაიდან მის მიერ გამოყოფილი თანხა ქვეყნის ერთსულ მოსახლეზე გადაანგარიშებით ყველაზე დიდია მთელი მსოფლიოს მასშტაბით. 64 წლის მეწარმის ქონება 4.5 მილიარდ ევროს შეადგენს, რაც საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის 13-ია. მან ვირუსთან ბრძოლის ფონდში გადარიცხა 30 მილიონი ამერიკული დოლარი. 3.900.000-იან მოსახლეობაზე გადაანგარიშებით ერთ კაცზე გამოყოფილ 7.51 დოლარს შეადგენს. მართველი გუნდის წარმომადგენლები ბიძინა ივანიშვილის მიერ ქვეყნისათვის წლების განმავლობაში გაწეულ ქველმოქმედებაზე ამახვილებენ ყურადღებას და აცხადებენ, რომ COVID-19 წინააღმდეგ ბრძოლის ფონდში გადარიცხული თანხა სერიოზული დონაციაა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო ავტორიტეტული გამოცემები ერთი მეორის მიყოლებით წერენ იმის შესახებ, რომ ჩვენ საქართველოში ყავს მსოფლიოში ნომერ პირველი დონორი, ეს არის ბიძინა ივანიშვილი, ქართული ოცნების თავმჯდომარე და მრავალი წლის მანძილზე საქართველოში უპრეცედენტო მასშტაბის ქველმოქმედი, რომელმაც არამხოლოდ ქართულ კულტურაში და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან სფეროებში თავისი საკუთარი და ოჯახის თანხები ჩადო იმისთვის, რომ მრავალი ტაძარი, მრავალი ობიექტი გადარჩენილიყო, არამედ დღეს მსოფლიოში პირველი დონორია ერთსულ მოსახლეზე ჩარიცხული თანხით COVID ვირუსთან ბრძოლის წინააღმდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პატარა ქვეყანას ჰყავს ასეთი ადამიანი, რომლის იმედიც არა მხოლოდ ხალხს შეიძლება ჰქონდეს, არამედ სახელმწიფო ინსტიტუტებსაც. COVID-19-თან ბრძოლაში მსოფლიომ არაერთი სოლიდარობის მაგალითი ნახა. საერთაშორისო მედია აგრძელებს ამ მაგალითების შესწავლას და ბიძინა ივანიშვილის მიერ საქართველოს სახელმწიფოსთვის და საქართველოს მოქალაქეებისთვის გაწეული დახმარება არის ყველაზე გამორჩეული, ყველაზე თვალსაჩინო და მისაბაძი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ყველაფერს მოყვა უაღრესად პოზიტიური გამოხმაურება საერთაშორისო მედია თვალსაზრისით და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველო კიდევ ერთხელ აჩვენებს სოლიდარობის უპრეცედენტო მაგალითს. უპრეცედენტო ქველმოქმედება, რაც ბიძინა ივანიშვილმა გასწია COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლაში, არ ჩამოდის საერთაშორისო წამყვანი გამოცემების მთავარი ფურცლებიდან. რადგანაც ეს მაგალითის მიმცემი იყო არამხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მთლიანად საერთაშორისო საზოგადოებისთვის და მე ამაყივა რასაკვირველია, რომ მსოფლიო საზოგადოება, როდესაც ლაპარაკობს სოციალურ პასუხისმგებლობაზე, სამოქალაქო პასუხისმგებლობაზე, ყოველთვის ერთ-ერთი პირველი ახსენებს ბიძინა ივანიშვილს. სტატიაში ძალიან კარგად ჩანს ობიექტურად, როგორც ეს გერმანელებს ჩვევიათ, ის დიდი წვლილი, ის დახმარება, რასაც ეს ადამიანი, ბიძინა ივანიშვილი, უწევს საქართველოს და ქართულ სახელმწიფოს. როგორც წესი, ყველაზე კარგად ქვეყნის ეფექტიანობა, ქვეყნის დემოკრატიას ჩანს კრიზისულ ვითარებას, როგორ უმკლავდება ესა თუ ის სახელმწიფო, და სტატიაში ხაზგასმით არის მითითებული, რომ როგორც ქართული სახელმწიფო გაუკლავდა ძალიან კარგად, ამ ყველაფრის გადაზღვევა რეალურად იყო სწორედ ბატონი ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც უპრეცედენტო დახმარება გაუწია თავის ქვეყანას მთელი მსოფლიოს მასშტაბით.